Ամ ախալ ծելս բումզա դեպ չանախատեպս ուբրալո խալխսան ու գլախակեպս մագրամ ես նաբոզարի սանտաս ուլա դրեմ դա սպա խալխս մեծ իսե դաց մխոդիլ տիպս ու պրոխոդավ չվեկեց վել է բուրը դագ միրիգեպս մախատեպս վիղաց Սադաց էպո, հարում դարձ բիրջի արձ գետո, էխո, հատո, էրդադերթի մուղամի եկ դադրուզուլի սախատլով, դու մուշև ռադարջենելի սաղցի չայի կետոս Սամուշավոս մետ իրա ամոյին դոմի շրոմա, Սամուշավոս հիլեբի գարչե մուատոնա, դու գիդարոց աղպիտե Da utme zebra sebozo, sebozo zebras makanis da utme. Vatkhobam khadjebs unda amakhal tsalsas magari da utme. Sachien tskhoveleps kidie zebra squareshia mishenes 16 sartuli, magra magistvis arabis tsalia 1000 tvalie chesken momartuli. Vigatsa khelpas imashi igebs ro zis da uqureps shemakhal klipeps. Amkhela ambavi mokhda da sponsori jerber pipovia tipeps. Akhali tsliden zma otos khma puli minda, magra pirval rikshi rame samsakhuri minda. Tvatagar minda mafiozo და ბირჟა მაშინ ყველა პონჩი რამე სამსახური მინდა ახალი წლიდან ძმაო თავს ხმა ფული მინდა მაგრამ პირველ რიგში რამე სამსახური მინდა თქვა თაღარ მინდა მაფიოზობა და ბირჟა მაშინ ყველა პონჩი რამე სამსახური მინდა ახალ წელს ისევ გაფხეკილ ისევ ვერ მოხოდა ეს სამსახური კი ვავს ებამ აპლიკაციებს მაგრამ ზოგი ისეთია რომ იკარგავ სულს ფის შინა ურის გაჩთულმა მოცლილებმა 21 წლის ბიჭს მომთხოვეს 10 წლიანი გამოცდილება მერე უკვირთ რატომ არის სავსე უბნის ბიჭა უსაქმურად ყოფნა მეცხო გამაუბნის ბიჭა შუა ბიჭას ცამი შენეს კორპუსი ადრე დითხანს მაინც ანდო მებნენ ეს მოხოდეს ორ წუთში კაზინოს დემოს ვაფშე შევეშვი მანჩეს სული ვინ მოიგებს თოვლის ბაბუმ დაგვი კიდა თორე დავაბარებდი ბიტკოინებს ბარხალ მგონი არიციანა მოუყვეთ შენი თქვი ესენია არ მოთხოვენ ჩვენთან გამოჩენისთვის ახალწლოდ ყველას უნდა სახლში რამის შეტანა მარა შემდეგი წლისთვის ბოლო ორი ნათვის ხედარჩა ჯარი მაკია მარა მორთმა ალბათ უფრო მწარედ გინდა ნაცვის ხეს რომ მოჭრე ფულის გამო არას დავედილო ახალი წლიდან ძმაო თავს ხმა ფული მინდა მაგრამ პირველ რიგში რამე სამსახური მინდა ფათაღარ მინდა მაფიოზობა და ბირჟა მაშინ ყველა პონჩი რამე სამსახური მინდა ახალი წლიდან ძმაო თავს ხმა ფული მინდა მაგრამ პირველ რიგში რამე სამსახური მინდა ფათაღარ მინდა მაფიოზობა და ბირჟა მაშინ ყველა პონჩი რამე სამსახური მინდა